Камер джоба. Камер джоба. Сад мидихар, деда. Сад мидихар. Мадо бебостан мидихар? Араперит. Араперит. Магат медиат тир пасебо. Пирис нахвале, хо ика. Аба морчи процедура. Плюс გავაკვირდი თუ ის აუსი თანამშრომელი. Вас сигналებით და ჩვენ 8:00-მდე გძინავს, როცა თვითონ მუშაობთო. Ესე გამოგვიცხა და ევან თმისა მაგრი მოიგრი. ეძინებოდა უკვე და ვეღარ გაუგია ეს რა ხდება ხო დედა? ვეღარ გაუგია რა ხდება. მაგარ გოგო. არიჩი შედ მივდივარ. არიჩი როგორ მადობებოსთან და კატუსთან მივდივარ. კატურო აი ხარიჩი შავი კატო. Thank you.
ჩვით ძალიან იშვიათად თუ ყიდულობს ვინმე. ნაადი ყო აქამდე. ახალ ნახოთ. გავაკეთე ეს და მე ცილა მაზე შევიდივა.
ადგილას. სულფანები გამერბის ხომ, მაგრამ არასდროს არაფერი მეკიდია მე. აი აქეთაც იქნება. მოიცა. Ისვალი სამფეთგი წამოიღე რა. ხალი გავიმშრე მასკნად. მოდი მამა, მოდი. აი, მოდი და სამფეთს გაო. თან წაიღე ხელს და მოდი. ჭრიანი ფონდა იყარა დავიხოთ ჭამაში მყოლა ნახე ნახე უნდა
البته اولی یوگورتی رو بچه همه خرشه Tam da tam gidiyor.
من صورت میخرید داشم مخدر مرتون شو. آره خفته بگم. اون دمه جخوس من. آره شن زیار میتونم. آره ایشه میخرید داشم مخدر. تیتمیز بیگزنی گیدت. آره من خلا ایساری انا قرات دی بوبسا شسرماسا انا قراز دی انا رچی زبا دگیم بوسا من خان از زیکا.
ხო ისე ცხელა. ისე ცხელა. 12 ხდება. და ძალიან ძალიან დაცხა. თუმცა ევა გმირულად არის. ის და ხოლ გზას ხოდა რავი აბა მადლობა ღმერთო ესე კარგად მოვედით ჯერ კიდე აკგზავთ მარა უკვე თითქმის თითქმის მოვედით ხედება აია კი ზღარბები ჩავიცი ზღარბები უხრალა მასე მე კი ახეული მაქვს ახე საერთო პოდაკსაში
ავი ეგრო არა არ ვიცი რითი უნდა გაერთოს ბავშვი. ერთი ორიც ბეზრდება, ანუ ბევრი სათამაშოა. მადობებო სამოხედი.